მიშა სამწუხაროდ ეს ინფორმაცია უკვე ოფიციალურად დადასტურდა დაღუპული არის 60 წელს გადაცილებული მამაკაცი, რომელიც კომბინატის დასახლებიდან სასწრაფო სამედიცინო დახმარება სამედიცინო დაწესებულებაში გადაჰყავდა. სწორედ ამ დროს შეჯახება მოხდა სასწრაფოს ავტომობილსა და კრიმინალური პოლიციის ეკიპაჟს შორის და როგორც ირკვევა პაციენტი დაიღუპა. ადგილზე გამოიძახეს ასევე სასწრაფო სამედიცინო დახმარების დამატებითი ჯგუფი, რომელმაც უგონო მდგომარეობაში მყოფი ადამიანი გადაიყვანა გორის სამხედრო ჰოსპიტალში, თუმცა როგორც სამედიცინო დაწესებულებაში ცოტა ხნის წინ განგვიცხადეს, ის უკვე გარდაცვლილი იყო. ამ დროისთვის მიმდინარეობს მომხდართან დაკავშირებით საგამოძიებო სამუშაოები, გარდაცვლილი ადამიანის ცხედარი კი ექსპერტიზაზეა გადასვენებული. ონკოლოგიური ავადმყოფი გადაყავდა ონკოლოგიური უმძიმესი და აი მოხდა ის რაც მოხდა. დანარჩენს მე ვერაფერს ვერ გიტყვი. ყველაფერი ყველა აბსოლუტურად ნორმალურად არის. უბრალოდ იყო ის რომ შეფერხდა ავადმყოფის გადაყვანა. აი ესა მეტი არაფერი ვერაფერს ვერ გიტყვი. პროტოკოლით როგორც ეკუთვნოდა ჩვენს სასწრაფოს, აი მაგ პროტოკოლიდან გამომდინარე ყველაფერი ისე იყო როგორც საჭიროა. ეს არის კომენტარი, რომელიც ჩვენ ჩავწერეთ იქამდე სანამ ცნობილი გახდებოდა ოფიციალურად, რომ დაიღუპა პაციენტი, რომელიც სასწრაფო სამედიცინო დახმარებას გადაჰყავდა. როგორც გითხარით, ცხედარი უკვე გადასვენებული არის გორის ექსპერტიზის ბიუროში. როგორც გავარკვიეთ, ეს არის 60 წელს გადაცილებული მამაკაცი, რომელიც ონკოლოგიური ავადმყოფი იყო. ჯერჯერობით უცნობია, რომელი უწყება დაიწყებს ამ საკითხთან დაკავშირებით გამოძიებას, ვინაიდან საქმეში ფიგურირებენ სამართალდამცველები. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს შემთხვევა კომბინატის დასახლებაში რამდენიმე საათის წინ მოხდა.